გარდაბნის რაიონის სოფელ ლემშვენიერაში ლიჩანიშობა აღნიშნეს. სვანეთის სოფელ ადიშიდან ჩასახლებულმა ეკომიგრანტებმა დღესასწაული წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში იზეიმეს. სვანური ტრადიციის მიხედვით ლიჩანიშობა კვირიკობის მომდევნო ხუთშაბათს აღინიშნება. ლემშვენიერას მოსახლეობის ზეიმს დღეს გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატიც შეუერთდა. ქართული ოცნების წევრი მამუკა არეშიძე ადგილობრივებთან მივიდა დღესასწაული მიულოცა, შემდეგ კი საკუთარი საარჩევნო გეგმები გააცნო. ამჟამად აქ არის ჩვენი წმინდა გიორგის სახელობის საშენებული ეკლესია და მთავარი ეკლესიის საუკუნეები არის აშენებულია და ძველი ხატებია შემორჩენილი. ეს არის სვანეთში, სოფელ ადიში რა. და აქ არის ნაწილობრივად აქ ვინცაა თავალიანი ქალდანები აღნიშნავს მაგას. ჩემ სოფელში ორი წმინდა გიორგის ეკლესია არის აშენებული. ეს დღესასწაული არის ძეშვილებთან დაკავშირებული. ვისაც ძეშვილი აკლია და შვილი არ აყავს, ის მოდის უფრო მეტად სალოცავად. მაგრამ დღესასწაულზე არ ყოფილვარ და ვთვლი, რომ აბსოლუტურად სწორად მოვიქეცი, იმიტომ რომ საოცარი კულტურა ვნახეს, ესე ვთქვა, ქრისტიანობისა და წარმართობის ეს კლასიკური ჩვენი მთისთვის დამახასიათებელი ნაჯვარი, რომელიც ჩამოტანილია 97 წელს, როცა ჩამოსახლდა. და მით უფრო აი როცა ხედავ რა ხალხი კულტურის მატარებელი ხალხი, მით უფრო გულიცდება, რომ ასეთ უმძიმებს მდგომარეობაში არიან, როგორც არიან დღეს, უწყლობითა და ამ ისეთ ბევრი სოციალური პრობლემები გატანჯული.